გამარჯობა, მინდა მივესალმო ჩემს გამომწერებს და დღევანდელი ვიდეობლოგით მინდა რომ შემოგიერთდეთ. დღევანდელ საკითხზე ჩვენ გამოვიტანთ ძალიან მნიშვნელოვან თემას. მოგეხსენებათ, რომ მოვლენები იცვლება ძალიან სწრაფად და ფაქტიურად ეს პოლიტიკური პროცესები პირდაპირ გადაბმულია ქართველი ერის მშვიდობასა და კეთილდღეობას. კეთილდღეობა ახლა ცოტა ძალიან გაბუქებული სიტყვაა, იმიტომ რომ არა მგონია მე ქართველი ერი თავის თავზე კეთილდღეობას გრძნობდეს ამ მთავრობების ხელში, მაგრამ ხო არსებობს რაღაცა წარმოდგენები მშვიდობაზე, ხო არსებობს ზოგადი შეხედულება ან ადამიანებმა, რომლებმაც გავიდნენ, ნახეს მსოფლიოს სხვადასხვა ერები და ხალხები როგორ ცხოვრობენ, მიდრეკილება აქვს ადამიანს ესეთი, რომ ადამიანს კარგისკენ წავიდეს და არა ცუდისკენ, ახლა თუ ცუდი არა არის ბუნებით ადამიანი და როცა ერს და სახელმწიფოს ეხება საქმე, მაშინ ყოველთვის გვიჩნდება ჩვენ იმის სურვილი, რომ ვიყოთ უკეთესები თუ არა ამ შემთხვევაში რატო უნდა გაგვიხარდეს ნებისმიერი წარმატება, ხო? ბუნებრივი მოვლენა. და ახლა რისი თქმა მინდა ამითი რა. ამ პოლიტიკურმა პროცესებმა თანდათან ცხად ხო ის, რაც ამდენი ხნის მანძილზე შეფარული, რაღაცნაირად გადაფარული, გალამაზებული, გალესილი იყო და ნუ გრძნობენ ის ადამიანები, ვინც ძალაუფლებაში იმყოფებიან და ესენი არ არიან მარტო ხელისუფლების წარმომადგენლები რა. ეს ადამიანები არიან ინსტანციებში განთავსებული მედროვეები, რომლებიც უკვე წლების მანძილზეა ქართულ ერს და ქართულ საზოგადოებას თავზე აზიან და ფატრავენ როგორც ყასაბები. ხო, ესეთი ინსტანციებია საპატრიარქო მაგალითად და იქ თავმოყრილი იუდას დაჯგუფება, რომელმაც ციანიდის კლანის სკანდალი ჩაიდინა, რომელიც სიძვაში, მრუშობაში, კოლაბორაციაში ხელისუფლებასთან გარიგებული მონობაში ამყოფებს ქართველ ერს და ქართულ საზოგადოებას და ძალიან ბევრი მიმართულებებია, ვთქვათ, ისეთი, რომელიც, ვთქვათ, პირდაპირ ხელისუფლებაზე არ არის მიჯაჭვული, მაგრამ ფინანსდება ხელისუფლებიდან. ხა ქართველი ერის, ქართველი ხალხის გამოყენება რომ მიდის, ეხა მაგაზე ლაპარაკი არ მინდა, არ მსურს, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, თუ ვინმემ რამე შეძლო, ყველამ ჩათვალა, რომ უნდა მოაჯდეს ამ სალაფავს, მაგრამ არის ასეთი რეალური მდგომარეობა, ნუ გესმით ეხლა თქვენ, რომ ჩვენი სახელმწიფოს და ჩვენი საზოგადოების დაუფლების ინტერესი ჩვენ მეზობელ ქვეყნებს, არა მარტო თუ რაღა მანდა მაინც კიდე მეზობლებს, აგერ აი ოკეანის გადაღმიდან ამერიკას ჩვენთან კი არა ჩინეთის მიმართულებით აქვს და ეგეთ შორეულ აღმოსავლეთში ინტერესები და ახლა რატო გაგვიკვირდება თუ მაგალითად საქართველოს მიმართულებით ექნებოდა ინტერესები, ხო, ნორმალური გააზრება არის ეს ჩვენი პოზიციიდან, მაგრამ ზოგადად იმათი გადმოსახეთიდან რა უნდათ ჩვენ ქვეყანაში, ესე შეგვიძლია დავსვათ ეს კითხვა ისეთი ლეგიტიმურებით, როგორც მაგალითად რუსეთის ფედერაცია შეიძლება შეიკითხო. მაგრამ ნუ არის დიდი სახელმწიფოა და იმას აქვს ამისი ინტერესი. რა არის, შესწავლილია ჩვენი საზოგადოების ყველა შრე, ყველა ფენა და იციან ჩვენი ემოციური განწყობები, ჩვენი ნეგატიური თუ პოზიტიური მხარე ერის, როგორც ერის დამოკიდებულება ცალკეულ საკითხებთან, როგორც შიდა, ისე მსოფლმხედველობითი ფორმა ეს. რა რაკურსით იყურება ქართველი ერი, რაზე აქვს მაგას? აგრესიაც და სენტიმენტები და თუნდაც რაზე აქვს აი მაგალითად თანაგრძნობის უნარის გამოვლენა, ეს ყველაფერი არის ძალიან კარგად გათვლილი და შესწავლილი. მაინც ნუ როგორც გინდათ ისე დავთქვით, სახელმწიფო არა გვაქვს, მაგრამ ერი ხო გვაქვს, ერი ხო ვართ, რაღაცა ეს გენოკოდი ხო გვიდევს ჩვენი. ხო და ყველა ეთნიკურ ადამიანს თუ მისი მენტალური მდგომარეობა შექმნილია, ჩამოყალიბებულია იმ საზოგადოებაში, სადაც ეს ერი არსებობს, ხო? იქ არსებობს მენტალიტეტი, ეროვნული მენტალიტეტი, ამას ქვია ეროვნული ცნობიერება, რომელიც სამწუხაროდ თურმე ჩვენმა პრემიერმა არ იცის. პრემიერად დანიშნულმა ადამიანმა, ხო და ნუ იმის თქმა მინდა, რომ რა არის, იცი, ეძებენ ეს დიდი ორგანიზმები, ასე დავარქვათ რა, იმ გინდა ის რუსეთის ფედერაცია დაარქვი და გინდა ის ამერიკა დაარქვი რა. მოგესალმებით ყველას, ჩემო კარგებო, ყველას მივესალმები აქედან. უკაცრავად მე ჯერ დავამთავრებ ჩემ მონოლოგს და მერე შევეცდები, რომ უპასუხო თქვენ შეკითხვებს რა. და ნუ ეს დიდი. სახელმწიფოები, გინდა ამერიკა, გინდა რუსეთი, თუნდაც პატარა რა, რომლებსაც აქვთ გეოპოლიტიკური გავლენის ამბიციები და რომლებსაც აქვს ძირითადად ატომური იარაღი, ვისაც აქვს, მნიშვნელობა არ აქვს ის რა ზომის აქვს, ხო? იმას ყოველთვის აქვს გლობალური ინტერესები და გეოპოლიტიკური ინტერესები რა. გამომდინარე აქედან, ახლა ჩვენს გაღატაკებულ ცნობიერება წაშლილ, პირდაპირ ვიტყვი, ეროვნული ინტერესებით არ აღზრდილ თაობაში. ხო, ძალიან მარტივია მათთვის მოძებნონ თავისი იდეოლოგიის და თავისი არსის დამაგვარი ქმნილებები. იმგენს ადამიანებს ვერ დაუძახებ, იმიტომ რომ ადამიანმა შინაგანი ბუნებით ცუდად, ავად თუ კარგად მაინც იცის რა არის შავი მხარე და რა არის თეთრი მხარე და როდესაც გადადიხარ იმ საზღვარს, რასაც შენი ერის ღალატი ქვია, სხვა ერზე სულის მიყიდვა ქვია, სხვა ერის ინტერესების გატარება ქვია შენ სახელმწიფოში, თავისთავად ამას დიდი ეროვნული ცნობიერებით აღზრდა არ უნდა, ეს არის ღალატი. შეიძლება სამშობლოს ღალატის ან ერის ღალატის არაქვეცნობიერ ფაზაში შეიძლება რომელიმე ქვეყნის გამოცდილმა სპეცსამსახურმა პროვოკაციით ან ტყუილით ან იმით ნებისმიერი პატიოსანი მოქალაქე ჩააგდოს. ეს მათი მოქმედების სტილია, ეს ბერკეტია ნებისმიერი დაზვერვის სამსახურის, მაგრამ სხვა მომენტია, როდესაც იქ მოქალაქე ცნობიერებითად მიდის და ხდება ვიღაცის მულა. და ყველაზე მძიმე და ყველაზე რთული ის არის, რომ აი თუ განვიხილავთ ეხლა ჩვენ ამ პროცესებს, ნუ ახლა მიდის ჩვეულებრივი ხელისუფლების გადანაწილება, უნდა შევეგუოთ იმ აზრს, რომ არა აქვს საქართველოში დღევანდელი არჩევნები, როგორც წინანდელი და ამის წინანდელი, არ გამოხატავს ის ქართველი ერის ნებას და ერი თუ ამ ყველაფერში უყურებს საშველს, იმიტომ რომ პოლიტიკურ ტრიბუნებად ქცეულმა ტელევიზიებმა გადაწყვიტეს ასე, რომ აი ეხლა და დგება და ძალაუფლების გადაცემა სხვანაირი ფორმით არ მოხდება და ამითი ხალხს ეშველება, ეს არის კიდევ ერთი ღრმა სიცრუე გამოთაყვანების, ერის გამოთაყვანების და იმის დაჯერების კიდევ ერთი ბერკეტი, რაც აქამდე ყოფილა. იქ არაფერი არ ხდება ახალი რა. ანუ ახლა ხდება საქართველოს სახელის რომელიმე პოლიტიკურ ორგანიზმზე მიკერძოება, რომ შემდეგ პროცესები გაგრძელდეს ზუსტად იმ სტილში და დავიწყოთ და გავხდეთ ჩვენ მომსწრენი პოლიტიკური შურისძიებებისა და ხალხს და ერს და საზოგადოებას არაფერი უკეთესი არ დაემართოს. ჯერ რაზეა საუბარი, დაკვირდით ნებისმიერ პოლიტიკურ სუბიექტს, იქნება ეს ხაზარაძეები, ქართული ოცნება, გახარიები, ვინ არიან ესენი, რა არის მათი გენერირების მთავარი წერტილი, საიდან მოდიან ისინი? ისინი მოდიან ცუდიდან, კარგიდან არაფრიდან არ მოდიან რა. ან ერთმანეთის ამონარწყევში გაზრდილი პოლიტიკური ქმნილებები არიან, რომლებიც არასოდეს საზოგადოების და ხალხის გვერდზე არ იდგნენ. სად იდგნენ, აბა, რომელს აქვს დისიდენციული წარსული, რომელი მჯდარა იდეების გულისთვის ციხეში, რომელი ყოფილა იმ დონის პოლიტიკური აქტივისტი, რომ თავი დაედოს ქვეყნისა და ერის წინაშე, არა. ესენი ერთმანეთს ციხეში უშვებენ, იმიტომ რომ მოიშორონ ერთმანეთი მხოლოდ პოლიტიკური ავანტიურების გულისთვის და მეტისთვის არაფრისთვის, ხალხო. ჩვეულებრივი მილიონერები არიან საქართველოს ქვეყნის, ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ამათ აქვთ კოლოსალური ქონება და ქონება შეძენილი აქვთ ისეთ მყარ უძრავ სუბსიდიებში, როგორიც არის მაგალითად რომში ლამის ისტორიული შენობები, რომელიც რო ნებისმიერ დროს გაიყიდება და ნუ ისტორიული შენობები იმას კი არ ვამბობ მე, რომ მანდა ვიღაცამ კოლიზეუმი იყიდოს, არა. საბაზრო ეკონომიკად და ღირებულებად შეფასებული ისეთი შენობები, რომლების გაყიდვაც შეიძლებოდა და რომლებიც იყიდეს. და ნებისმიერ დროს ის რო გაიყიდოს, ის იყიდება ორმაგ და სამმაგ ფასად, იმიტომ რომ უძრავ ქონებას ევროპაში მით უმეტეს ისტორიულს და ცოტა პრეისტორიულს, ხო? პრეისტორიულს ამას ფიგურული გაგებით ვამბობ, ოქროზე მეტი ფასი აქვს. ამიტომ ფული, რომელიც გაიტანა ნაციონალურმა მოძრაობამ საქართველოდან არჩევნების წინა დღეებში, ამ ფულით იქნა შეძენილი უძრავი ქონება. და იმ ქონებას ყავს პატრონი და ეგაა მიხეილ სააკაშვილი. ვიღაცას მოსწონს, არ მოსწონს, ფაქტი ფაქტია და ესეთია და ამაზე არ ჩატარებულა გამოძიება და ამაზე არავის არ უთქვია. გმადლობთ ყურადღებისთვის, ვინც იწერს ჩემ არხს.. და არც ჩატარდება ამაზე სრულუფლებიანი გამოძიება, იმიტომ რომ დღეს დღევანდელ ხელისუფლებას მე პირდაპირ ვიტყვი, რომ თავისი სიუხეში, უსამართლობით, ინდიფერენტულობით და ცინიზმით დღევანდელმა ხელისუფლებამ გადაასწრო მიხეილ სააკაშვილის რეჟიმს. უფრო საზიზღარია, პირდაპირ გეტყვით რა, თუ ის ადამიანებს ბრუტალურად კლავდა ქუჩაში, ან კლავდა უსამართლობით, ესენი უარეს აკეთებენ. იმიტომ რომ უსამართლობაში ადამიანის აყოლა და თანამონაწილეობა უფრო დიდი დანაშაულია. ის კლავდა პირდაპირი გასროლით, ეს კლავს მწვალებლური სიკვდილით. და ევროპული კონვენციის მიხედვით რო აიღოთ და გადაშალოთ თქვენ სამართალკოდექსთა წიგნი, ნახავთ, რომ ადამიანის მკვლელობა წამებით არის ორმაგად და სამაგად მძიმე დანაშაული, ვიდრე ადამიანის მკვლელობა პირდაპირ ბრუტალურად თუნდაც იარაღით რა. ამიტომ შეიძლება ახლა უხეში შედარება კი გამომივიდა, მაგრამ ეს არის ფაქტი. ხელისუფლება გადასულია აი ესეთი, როგორ გითხრათ, თავის თვითდამკვიდრებისთვის და ეხლა ამ წინა პროცესებზე ესენი ერთმანეთს ებრძვიან ყველაზე დიდი პროვოკაციული ელემენტებით საზოგადოებას შორის არ ნაწილდება, რა თქმა უნდა, ეს ხელისუფლება, იმიტომ რომ ეს საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც შერჩა საქართველოს ქმედითუნარიან საზოგადოებად, ამიტომ მოგეხსენებათ თქვენ არიან პატიმრები, რომლებსაც არა აქვთ ხმის მიცემის უფლება, არიან ჩვენს ერში ადამიანები, რომლებსაც არა აქვთ სრულწლოვნების ვადა, რო იქ მისცენ, 2 800 000 კაცი განდევნილია და საერთოდ წართმეული აქვს არჩევნებში მონაწილეობის უფლება და ძალიან ბევრი ქვესოციუმია, რომელიც არ მივა ამ არჩევნებზე და მესმის მათი თავიდან ბოლომდე და ვინ რჩება, არის ადამიანები, რომლებზეც ხდება სოციალური ზეგავლენა, არიან სახელმწიფოს ქვეელემენტების წარმომადგენლები, სიპის თანამშრომლები თუ ასე, მე შენ სამსახური მოგეცი და მოიყვანე შენი ცოლი, შენი ქმარი, შენი ბიძაშვილი, რო ხმა მომცე თუ არა, ხვალ შენ ამ სამსახურს დაკარგავ თანამდებობის პირები, რომლებსაც აწყობთ იქ ყოფნა, იმიტომ რომ ხელფას იღებენ და რო შეიცვალონ ხელისუფლება, იქ ძალიან ბევრი შრი არის სოციოლოგიურად, რომელიც საკვლევია თვითონ რა გვჭირს. ეს არის ჩვეულებრივ დღეს ჩვენი სახელმწიფოებრივი ორგანიზმი არის მატლად ქმნილი ხე, რომელიც აუცილებლად ჩამოტყდება ნებისმიერი გარემო პირობების ცვლილების შემთხვევაში. ხდება, ხო გიმეხიათ, აი მაგალითად ქუჩაში ხე რო ვარდება და ეცემა. არა და შეხედავ რო გარედან ჯანმრთელია, მაგრამ რა ხდა, უცებ გატყდა და მოტყდა. იმიტომ რომ ვერ გაუძლო, იმიტომ რომ შინაგანი მისი მდგომარეობა არ არის ჯანმრთელი. და გადატყდა და ვერ გაუძლო პროცესებს და ჩავარდა. ეხლა როგორ უნდა იყოს ჯანმრთელი, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელი ო ბრაიანი ფარულ შეხვედრაზე უძახის ვიღაც ბოდბელ ეპისკოპოს იაკობას ყანდურს რა, პირდაპირ ასე ვიტყვი. და საზოგადოებას ამ შეხვედრაზე წვდომა არა აქვს, ინფორმაციას ვერ იღებს, ნუ რაღაც ჟურნალისტები მოგწონთ, არ მოგწონთ, როგორც ინფორმაციის გამვრცელებლები არიან, რა თქმა უნდა, ისინი არ არიან დაშვებული ამ სხდომაზე და მაპატიეთ და ვიღაცა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი შემიყავი და მის სიამოვნება რო ქვია, მე მას სხვა სახეს ვერ დავარქმევ. თვითწოდებულები ამათ, იმიტომ რომ აი ესეთი ორგანიზაციები წარმოშვა დემოკრატიისა და თავისუფლების სახელით ჩვენმა სტრატეგიულმა ძმამ, აი ჩემი ფუჭუ ჩემია, ამის სიამოვნება, იმის სიამოვნება, რაც ჩვენთვის არატრადიციული იყო გონებრივად და საზოგადოებრივად, მე იმას არ ვამბობ, რომ ქართველი ერი არაა ტოლერანტი. ქართველი ერი ტოლერანტი რო არ ყოფილიყო, საქართველოში პირველ ბალერონს, რომელიც ცნობილი არატრადიციული მიმდინარეობის ადამიანი იყო, ღირსეულად არ დააფასებდა. მაგრამ ტოლერანტიზმი ჩვენ ერში რეალურად და გენეტიკურად აღიქმება სხვანაირად რა. თუ შენ ხარ შენი მოთხოვნილებების, გრძნობების, განსხვავებული ქმნილებების ტიპი, იყავი შენ ლოგინში და ნუ გადამაფარებ თავზე. და დღეს აი ეს პროცესი გახდა ძალიან ცუდად გენერირებული ჩვენ ერში. აქედან იწყება და აქ მთავრდება ყველაფერი და სამწუხარო არის ის, რომ დღევანდელი ხელისუფლება მიუხედავად იმისა, რომ 800 ბავშვი კვდება გაეროს მონაცემებით, შიმშილით ბატონებო, გამოდის და იძახის, რომ ჩვენ ერში უმთავრესი თემა ყოფილა ეს რაღაცა კასპში რო აიკრძალოს თურმე ეს არა არატრადიციულ პირთა ქორწინება. გაოცებული ვარ ნამდვილი გითხრათ რა. ამაზე საერთოდ საუბარიც არ უნდა იყოს ჩვენ მეზობელ ქვეყნებში, აი აიღეთ მაგალითად აზერბაიჯანი საერთოდ, ნუ ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, ამაზე ხმამაღლა ღიად ვერ ილაპარაკებ რა. შეხედეთ აზერბაიჯანს. მარტო ნავთობს ნუ დააბრალებთ იქაურობას, რომ ნავთობი აქვთ და მაგრები არიან რა. რამდენი თავით მაღლა იმყოფება საქართველოზე მისი სახელმწიფოებრიობი. გადაჭრა მისი ტერიტორიული მთლიანობის საკითხი, გადაჭრა ყარაბაღთან მიმართებაში. როგორ გადაჭრა? იმიტომ რომ გეგმაზომიერი, სახელმწიფოებრიობად მოაზროვნე, ეროვნულად შეკრული და სამეზობლოში თურქეთთან სწორი ალიანსის მქონე სახელმწიფოა. ეს ამ სახელმწიფოს სიმაღლეზე მეტყვედებს. შენ მოგწონს, არ მოგწონს, შენ უნდა გქონდეს რეალური ანალიზის უნარი. თუ არა, მე შეიძლება ბევრი რამე არ მომწონს. და არ მომწონს ის მაგალითად ამ სახელმწიფომ ლამის აგერ ჩიჩხიტურის ციხე რო წაიღო იმ დავით გარეჯში და ხმას არ იღებენ ეგ ყანდურები. ახლა იცით რა არის, ვსვამ შეკითხვას, რაზე შეხვდა ეს ყანდურა იაკობა? მაინტერესებს ძალიან, უნდა დავსვა ეს შეკითხვა. ობრაიანს რა განსახილველი თემები იყო ობრაიანთან და როდის მერე გახდა ობრაიანი იმხელა მართლმადიდებელი ქრისტიანი, რომ რამე უფლის ისეთი საიდუმლო უნდა აღვლენილიყო, რომ ერის უკან ამის ლაპარაკი შეიძლებოდა. ჩამოტყდა. აი ხე, რომელზეც გელაპარაკებით, მატლია შემძვრალი სახელმწიფოებრივ ფესვში და ინგრევა უკვე ეს ხე რა. საქართველო სახელად როგორც სახელმწიფო არსებობას წყვეტს. აი ეს არის ეს ანალიზი, ეს მეტი არაფერი არ ხდება. ახლა რომ მიხვიდე ქართველი კაცი არჩევნებზე და უნდა მიხვიდე, მე ვფიქრობ და მაგას განვმარტავ რატო უნდა მიხვიდე იქ და რისთვის უნდა მიხვიდე რა. და რომ მიხვიდე და მისცე, რას შეცვლის შენი მიცემული ხმა? და ვის უნდა მიცე ხმა? ვინ არის დღეს იმ ოქტაგონზე ისეთი, რომლის არჩევაც ქართულ ინტერესთა სახელმწიფოს უშველის? დამისახელეთ ერთი ადამიანი. დაჯგუფებები, არ მინდა ახლა კონკრეტულად შევიდე, მაგრამ წარმოიდგინეთ რა, როგორი რაღაცაა. თქვენ აი ნებისმიერ თქვენგანს, რომელსაც გაქვთ უბრალოდ იმის სურვილი, მოდი რა აქაურობას შევცვლი, მოდი რაღაცას გავაკეთებ. როგორც კი შენ პოლიტიკურ სუბიექტად ან სურვილის მქონე პირად დაგაფიქსირებს დღევანდელი ხელისუფლება ან დაგაფიქსირებდა, იმ წუთას შენ მოგახრჩობდა. მოგახრჩობდა რა, ან ციხეში გაგიშვებდა, ან დაგიჭერდა, ან პრობლემა შეგიქმნიდა, ან ოჯახს დაგიქცევდა იმ გაგებით, რომ ან შენ ცოლს, ან შენ შვილს, ან შენ თვითონ ისეთ რაღაცას გიხიმანდრებდა, რომ გაგტეხავდა, მორალურად დაგცემდა და გაგანადგურებდა. ან ემიგრაციაში გაგაგდებდა პოლიტიკურ დევნილად, მაგრამ შენ იმ მიზანს, რომ შენ იქ შეგექმნა პოლიტიკური პარტია და თავისუფალი თამაში წამოგეწყო ეროვნული ინტერესებისთვის, შენ ამის უფლებას არავინ არ მოგცემდა. ამიტომ გამოდის რა? გამოდის ის რეალობა, რომ იმ ოქტაგონზე, რასაც დღეს პოლიტიკური პარტიები ქვია, არიან მხოლოდ ის ადამიანები, რომლებსაც მისცეს უფლება ამ მეფეთა თამაშებში მონაწილეობის. და შენ არჩევანი იმაში კი არ გიხდება ცუდსა და ვარესა შორის დილემა გააკეთო, არა. შენ არჩევანი გიხდება უდიდეს ბოროტებას შორის. ბოროტება თუ ბოროტება. არანაირი უფრო უკეთესი თუ უფრო კარგი მევახშეს ხაზარაძე მევახშეს შორის და ოლიგარქ ივანიშვილს შორის გიხდება არჩევანის გაკეთება. და ოლიგარქმა რა გიქნა და მევახშე რას გიზამს? ეს ალეკო ელისაშვილები, ანადოლიძეები, ესენი კარგია საზოგადოებამ ასე დაჯგუფული რო დაინახა ეს უსუფაშვილები ესენი. ესენი ყოველთვის ერთი გუნდი იყვნენ და მათ აქვთ ერთი სუსწრაფვა და ერთი უნარი და ერთი ხასიათი ერის ძარცვის და მამაძაღლობის. მე ახლა ძალიან ბევრ თამაშს უყურებ და ნეტავი თუ ვინმეს ჯერა ამათი მომღიმარი სახეების. აი მაგალითად ანადოლიძე, რომელიც ხაზარაძეს ყავს მშვიდობის მტრედად გამოყვანილი, ხო? და მისი თანაპარტიელი იდეოლოგის თინა ხიდაშელის ქმარი უსუფაშვილი, რომელიც იქ გვერდზე ყავს დასმული. აი გეკითხებით მე, ამდენი ხანი ვიძახი, რომ ანადოლიძე იყო თინა ხიდაშელის მოადგილე 2016 წელს, სადაც მოხდა ბავშვების გადატყუება, ამ ბავშვების წამება არნახული მეთოდებით, ამ დანაშაულის დამალვა, ვიდეოების წარმოადგინი ამას. ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში. ნებისმიერი პირი, რომელსაც ამაში ბრალი დაედებოდა, 1000 განმარტებას გააკეთებდა საზოგადოების წინაშე. დღეს გამოდის და ლაპარაკობს იმაზე, ამერიკაში დედამისი როგორ იყო წასული ემიგრანტად და რამდენი იწვალა და რა ცუდია ემიგრანტობა, როცა თვითონ შენ დედა არ ღნიანო, აი აქედან როგორ გაგინო, უბრალოდ არ მინდა რომ შევიგინო. არა მაქვს სურვილი იმისი, რომ დედა გაგინო თუ რა, განა არა ხარ საგინებელი. შენ არც და აგიხსნი რატო არ ვარ ხარ, არც შვილად, არც დედად, არც ცოლად. და საერთოდ ადამიანად და როცა შენ აი ეს პოსტულატები გაქვს, რომ შენ არ უარ ხარ, შენ პოლიტიკოსად როგორ შედგები? ამდენს გიძახით და ამდენი ფაქტი დავდევი. პოლიტიკური დევნილი გავხდი, საფრანგეთმა მაღიარა პოლიტიკურ დევნილად. თქვენგან ვარ პოლიტიკური დევნილი. ბიჭო, რუსეთში ხო არა ვარ, ამის დედა ვატირე. ევროპაში ვარ, ევროპის ცენტრში, საფრანგეთში. ნაღიარები ვარ. ნაღიარები პოლიტიკური დევნილი, თვითგამოცხადებული კი არა ვარ, შედედაატირებულო. და ერთი განცხადება ვერავინ ვერ ქნა, არა, ჩვენ შუაში არა ვართ. ესე იგი, ესენი პირდაპირ, რასაც აქედან მე ბრალს ვდებ ამათ და უყენებ ამ მტკიცებულებებს, ესენი თავს ამაში დამნაშავედ ცნობენ რეალურად. და საზოგადოების წინაშე ასახსნელი და განსამართებელი არაფერი არაა. და ლაპარაკობს იმაზე იქ დედამისი ამერიკაში როგორ წავიდა დედა შენი ამერიკაში? ერთ ბაშად ისეთი მდინარე გადალახა მექსიკიდან, აი ასე ნიანგები რო ცურავდნენ და მკერდი ამოწია წინ და ბალიში ჩაიდო საშოში და გაცურა მეორე მხარეს თუ რა გააკეთა? ვიზით წადი შედედაატირებულო. ჩვეულებრივ თვითმფრინავიდან თბილისიდან დასვი პირდაპირ რეისით დაჯექი ამერიკაში. იმიტომ რომ კოლაბორაციაში იყავი იქ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, იმ ხელისუფლების ინტერესს ატარებდი საქართველოში, იყავი მათი წარმომადგენელი ჩვენს ქვეყანაში, უგროვებდი ინფორმაციას, მერე როდესაც შენ არ დაგჭირდა და იმათმა ვეღარ გამოგიყენეს, წადი და რუსეთს შეეკარი და 2008 წლის ომში ჩადენილი ვითომ ქართველი ჯარისკაცების დანაშაულის შესახებ უგროვებდი რუსებს ინფორმაციას, რომ ჰააგაში დაგედო ჩვენი ერის და ჩვენი ხალხის წინააღმდეგ. და მერე აი ესეთი თავდაცვის სამინისტროს თავდაცვის მინისტრის მოადგილე იყავი და დღეს ხაზარაძესთან ხარ. კრიმინალი ბავშვების მწამების დამფარველი, თინა ხიდაშელის საცვლის გოგონა. სადა გაქვთ თქვენ არჩე, აი ახლა ვცდილობ რომ არ გაუბრაზდე, მაგრამ როგორ არ გაუბრაზდე ამის დედა ვოთი? როგორ არ მქონდეს ამაზე რეაქცია? როგორ არ მქონდეს, იცით რა გააკეთა? კარები მოგვიხურა ცხვირწინ ამ დანაშაულზე რომ მივედით იქ და სალაპარაკებლად. თქვენ ვერ წარმოიდგენთ ამ ადამიანების ხელში ძალაუფლება რას ნიშნავს. ესენი არიან მოღალატეობრივი ჯგუფი, იქ ვიღაცა გიორგი მოლოდინი ყავდა, ომიდან გაქცეული ჟურნალისტი. მერე აი ყველაფერს რო ატრიალებდა, მეჩეთებს რო ხსნიდნენ თავდაცვის სამინისტროში. ეს ანადოლიძე და სასტავი მისი. გაოცებული ვიყავი ადამიანებო, რაებს კადრულობდნენ ესენი. და ამათ უნდათ ხელისუფლება დღეს კაცო. მარტივ ამდენი გამომწერი მყავს და ვლაპარაკობ თქვენს წინაშე ამას რა. ერთადერთი რა განცხადებაც გააკეთა თინა ხიდაშელმა, ესაო დავით ნემსაძეო ავადმყოფია და მაგის შეკითხვებსო არ უპასუხებო და მე ვარ სრულიად ჯანმრთელი ადამიანი და მე ამის დოკუმენტი შემიძლია წარმოვადგინო აქედან. აი ისეთი სამედიცინო უწყებების არა საქართველოში როა. იმ სახელმწიფო სამედიცინო დოკუმენტაცია წარმოვადგინო სრულიად თუ მე ამაზე მაქვს საერთოდ თავის სამართლებელი. და იმაზე გამოვიდნენ და იმაზე იმართლონ თავი, რაც ჯართან გააკეთეს, რაც ხალხთან გააკეთეს, კაცო. ესენი ასეთი ჩამპლები და მამაძაღლები. აქ აი ელისაშვილზე არაფერს არ ვამბობ, ეს არის ადამიანი, რომელი როგორი არ უნდა იყოს კაცი. პოლიტიკოსი კი არა, კაცი როგორი არ უნდა იყოს. საკუთარი გადაფურთხებული როგორ უნდა არ უნდა ალოკო. კაცმა, რომელმაც მევახშე და ნაძირალა და ქვეყნის მოღალატე და ქართველი კაცების სახლის გამყიდველი უძახა ხაზარაძეს, მივიდა და აი ის ალოკა. და დააკვირდით დღეს რა ხდება. ხაზარაძე კი არ იმართლებს თავს. ბაზარში რო ტრიკოს იყიდი, ამის დედა ვატირე რა. და გამყიდველი რო თავს არ ივარს, გინდა აიღებ, გინდა არა რა. და ეს ვინც იყიდის და ჩაიცმევს, აი ელისაშვილი ზუსტად ეს უნიფხო დედაკაცი, ამის სულელი დედა ვატირე მე. და ეს უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში. კარგი, რამდენი დასაქმებულიც აყავს ხაზარაძეს, იმის დედიკო, მამიკო, ბიძიკო მისცემს ხმას, რომ მისი შვილი არ გამოუგდონ მისი ბანკიდან. გასაგებია. სანამ ის ბანკი თვითონ ადრე სახლს არ წაართმევს. მაგრამ რამდენია ასეთი? აი რა მოიტანა ცუდმა პოლიტიკამ მევახშეების და სისხლის მწოველების გაზრდა. სად არის ეროვნული ბანკი? ეროვნული ბანკი სტანდარტს რატო არ ადგენს ქვეყანაში? იმიტომ რომ ეროვნული ბანკი არის ბიძინა ივანიშვილის საკუთრება. და გადმოვინაცვლეთ აქეთ რა გააკეთა ბიძინა ივანიშვილის პირადმა ბანკმა ქართულ, გახდა ეროვნული ბანკი. და ეროვნული ბანკი გახდა ბიძინა ივანიშვილის ქართულ. ეს ტიპები, ვინც პლასტიკური ბარათების მბეჭდავებად ყავდა დასმული, დღეს ან თავდაცვის მინისტრია, ან შინაგან საქმეთა მინისტრია, ან რა კატეგორიით, ბიჭო, რა ლოგიკით ამის დედა ვატირებ. რაღაცა ელემენტარული განათლება ხო უნდა ქონდეს შინაგან საქმეთა მინისტრად მუშაობს დღეს კაცი, რომელიც მანამდე უშიშროების მინისტრი იყო, გომელაური. და ეკითხებიან შენ რო დაგასანქციონირო, მეო საქართველოს გულიზაო. ლოგიკა ეს არის ფსკერი. აი ხეს უფრო მეტი ხმა აქვს ახლა რო დავაკაკუნე, ვიდრე ამათ. აი შეხედეთ კაცო რაებს იძახიან ერთმანეთს, ეს ჩემი განცხადებები ხო არა, აი ციხეში რო ყავთ ეხლა. იმან არ თქვა ყასაბი რო ყავდა ის გოგაშვილი, ივანიშვილსო ყავდა გომელაურიო, რომ მერცხლის ბუდები ჩამოეყარა იმის სახლზეო. აი ასეთი კაცი გვიზის დღეს გულიზა, ამის გულიზა, იმის გულიზა და რეალურ მდგომარეობაში მივდივართ სად? ამგენის მართლა გულიზა, ამგენის გულიზა დავათირებენ რა. აი უმძიმესი სოციალური პოლიტიკური მდგომარეობაა ჩვენ ქვეყანაში შექმნილი. და იქ ახლა უშიშროების მინისტრად დასვეს ვიღაცა ლილუაშვილი, ისევე იმ პლასტიკური ბარათების მბეჭდავი ნომერი 2. და ქვეყნის უსაფრთხოება და უშიშროება არის ჩაძირული. როგორ? კიდევ ვუბრუნდები თემას. რა უნდა საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენელს, არ ვიცი მე წმინდა სინოდი თუ რას უძახიან თავის თავს, იმიტომ წმინდა არაფერი არ არის, თუ ვინმე სადმე წმინდა არის, მე ამას რა უფლება მაქვს ჯერ როგორც კაცმა ეს უარყო, მაგრამ გულახდილად ვამბობ, თუ ვინმე სადმე წმინდაა, შეიძლება რომელიმე გამოქვაბულში ბერი ლოცულობს წმინდად და ინახავს თავის თავს. მე ღმერთმა ნუ მომცეს იმის ილუზია, რომ ესეთი ხალხი არ არსებობდეს საქართველოში. კიდე მაგ ენზე ვდგავართ რაღაცა, მაგრამ ამასთან სიწმინდეს რა კავშირი აქვს კაცო? ჯერ იყო და ღვინო მიიდო პირზე და დათვრა და იქიდან იგინა და იფურთხა, მარაზმი რაღაცა სისაძაგლე ჩაიდინა და გააკეთა. მერე გამოვიდა და ათას სისულელეებს ვერ გაიგებ თუ პოლიტიკოსია, თუ მღვდელმთავარია, თუ სინოდის წარმომადგენელია, ანტიპატია და ანტისახე ქრისტიანული მართლმადიდებლური მორალის. ხან აგინებს, ხან ლანძღავს. მე გეტყვით, ეგ რა მოხდა კაცო? მე მქონდა ამაზე სრული ინფორმაცია, რომ საბჭოთა კავშირის უშიშროების სამსახურის კგბ-ს სერიოზული კადრები იჯდნენ კავშირზე აი ამ ტიპთან. ნუ თვითონ ერთ-ერთი წარმომადგენელი და მხედრიონელი იყო ეგ. ეს იაკობა, ეს არის ძალიან გათახსირებული ტიპი და დღეს ახლა მიდის და ვაჭრობს ქართულ ოცნებასთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ჩვენ გვიკავია ხელში საზოგადოების განწყობები, ჩვენ უნდა გველაპარაკოთ, თუ თქვენ გაქვთ ქართულ ოცნებასთან პრობლემა, იქნება ჩვენ მივმართოთ, მიმართულება ისე როგორც საჭირო იყოს. და რაც იყო რეალობა 90-იან წლებში, რამაც ზვიად გამსახურდიას რეჟიმს მოუღო ბოლო და დაარტყა დანა და დალოცეს ის კიტოვანი სისხლის მსმენი და ჯაბა იოსელი, ანალოგიური მომენტი ხდება დღეს. ძალაუფლება მაქვს, გინდა იყიდო ძალაუფლება, უნდა დამელაპარაკო მე. და ეს არის საპატრიარქოს წარმომადგენელი ზუსტად იმ ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მაგრამ ის კი არ იცის ამ ბრიყვმა და ამ ბრიყვიშვილმა, რომ ნებისმიერი ინფორმაცია ამ საპატრიარქოს მიერ ჩადენილი ცოდვების იქნება ეს მამათმამლობა, გაქრწნილება, არ ჩავალ სიღრმისეულ ცოდვებში. კიდე რაები აქვთ ამაზე ტომები როდევს, ხო? ერთი უშიშროების სამინისტროში რო იყო, ერთი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში მიდიოდა. და ნებისმიერ დროს თუ ესენი არ დაემორჩილებიან ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკურ ნარატივს, ეს ინფორმაცია გამოვა გარეთ. და ისედაც არა გაქვთ ხალხში დიდი ავტორიტეტი და რა ავტორიტეტი გექნებათ მერე თუ გიფიქრიათ მაგაზე. ასე მუშაობს ეს უწყება. ასე მუშაობდა რუსული კგბ, ასე მუშაობს რუსული ფსბ და ასე იქნება მანამ, როცა საზოგადოებას და მის უსაფრთხოებას არ იცავს ეროვნული უშიშროების სამსახური და როდესაც ბანკირები ხდებიან ქვეყანაში უშიშროების სამსახურის წარმომადგენლები. აი ეს ხდება მაშინ. ეს არის ძალიან მძიმე რეალობა. უკაცრავად ერთი კომენტარი გააკეთა. არ გინდა რა ყველას ლანძღვა, თორე გენაცვალე ბევრ სიმართლეს ამბობ. ეს ალტინფოს დროშა უყენე, ტრაკი დააყენე რა. პირდაპირ გეტყვი და იცი რას გეტყვი მაგ უშიშროების ნარატივით, არ ვიცი ახლა. სიმართლეს რო ვამბობ, შენგან ავიღო ნება თუ არა უნდა ვთქვა? ეს მორგოში არ იყო შენი პოლიტიკური პარტიის ლიდერი საკუთარი ნათლი მირონი რო გაყიდა? სანდრო ბრეგაძე რო გაყიდა და კვანტი რო გაუდო იქ იმაში თუ ახლა იქნება მასწავლოთ, იქნება ისიც მითხრათ, რომ ირმა ინაშვილი არის უპატიოსნესი პოლიტიკურად ღირსეული ადამიანი და თარხან მოურავი. აი ამის თქმა მინდა მე რა, ესეთი ტიპები, ეს ვითომ ნახევრად ალტინფოები, ჯერ რამდენი ელემენტი შექმნეს პოლიტიკური მმართველობის. და რამდენი ქვეეშელონი შექმნეს და რამდენი სახე გამოაგდეს, რომელიც ქართული ოცნების ჩვეულებრივი ხელის ბიჭები არიან. ეს ალტინფო და რა ის ერთ ნაბიჯს გადადგამდა? ერთ ნაბიჯს გადადგამდა? ვერავინ ვერ გადადგამდა ნაბიჯს. აი გეუბნებით თუ ეს უშიშროებასთან შეთანხმებული არ ყოფილიყო. ყველას ვიცნობ ამათ. და ამათთვის მიუღებელი როდის მერე ხდები, იცი? როდესაც ამათ პოლიტიკაში არ ერთვები. აი მაგალითად ეს მორგოშია დაჩოქილი მეხვეწებოდა, რომ მისი პოლიტიკური ჯგუფის წევრი გამختارიყავი. ბიჭო, თუ არ უნდა ევროპა რას დარბის აქ? რას მოყავს ეს მისი ცოლ-შვილი და აგულაობებს ხან იმაში, ხან იმაში, ხან იმაში. თუ ასე ცუდია, ბიძია, წადი ეგერ და პოტიომკინის სოფელში გაისეირნი რა. რომელი ეროვნული მაგია? ჯერ იმ კაცის დედა შევეცი, ვინც არ უნდა იყოს, ამას მნიშვნელობა არა აქვს რა, რომელიც ერთლარად ქართულ მიწებს იყიდის რა. 2008 წელში საქართველო მიწებს რო კარგავდა, პირდაპირ ვიტყვი ამას რა. ვლადიმერა ჩაჩიბაიამ გავარდა და ერთლარად მიხეილ სააკაშვილმა უყიდა მიწები და ერთლარად კოჯორ-ტაბახმელაში რამდენი მილიონი ყის დღეს ის ტერიტორია არ ვიცი. როგორ შეიძლება ერთლარად ქართული მიწა იყიდო რა? დღეს აი ეს ნაძირალა ჯერ პარლამენტში ყავდა ქართულ ოცნებას, მერე ირაკლი ღარიბაშვილის მრჩევლად ყავდა, დღეს კიდე სერიოზულ თანამდებობაზეა გაქაჩული. რა მნიშვნელობა აქვს მიშასთან იქნები თუ ბიძინასთან? მთავარია შენ საქმე აკეთო კაცო. ხელისუფლებების საქმე აკეთო, საკუთარი სამშობლოთი ივაჭრო და ერთლარად მოგასხვისებენ მიწას. არანაირი პრობლემა არ არის რა. ესა ჩემო კარგო აქ ყველას ნუ აგინებ და კი არა, ვისაც ეკუთვნის, კი ზუსტად ესეა, ვისაც ეკუთვნის ყველას ვაგინებ, ჩემო ჯიგარო. აი ამის თქმა მინდა მე, კიდე თავს ვიკავებ ეხლა. ერთლარად რო გაიქცა მორგოშია და მცხეთაში იყიდა, გადმოიფორმა ერთლარად მიწები მიდი ერთი ხო პატიოსანი კაცი ხარ. რამდენი ვეტერანი ვიცი, რამდენი მეომარი ვიცი, რამდენი ვაჟკაცი ვიცი, რო უსახკაროდაა დარჩენილი და ყველას უნდა საკარმიდამო მიწები. რომელი ადგება და რომელი იყიდის ერთლარად მიწას? ერთლარად კი არა და შესაბამის ღირებულებაში რომელი იყიდის, რომ საკარმიდამო შეიქმნას. ვინაა ეს ალტინფო, მე არ ვიცი კაცო, მე ერთი რაღაცა ვიცი. არც ერთი მათგანი არა არ ჯარში ნამყოფი, არც საბრძოლო მოქმედებებში აქვს მონაწილეობა მიღებული, ყოველთვის ვიღაც დედამისის ტრაქში იმალებოდნენ, ეხლა გამოჩნდნენ პოლიტიკოსებად. და ეხლა გახდნენ ამ ირმა ინაშვილის და იმის დავით არხანმოურავის ტრაკიფხანიები? ან ეგენი ვინ არიან? ჯერ კაცი რო საკუთარ თავს ისე გააკადნიერებ, ჩემო კარგებო, რომ საკუთარი თავი ხატზე დახატო ბიჭო რა. აი ხატზე რო გამოხატო შენი თავი რა დონის დაცემული უნდა იყოს სულიერად. მე არ ვიცი ეს ნებისმიერის გადაწყვეტილებაა იქ რომ მიხვალთ ვის მიცემთ ხმას, მაგრამ როცა მეკითხებით მე ვის მივცე ხმა, მე კიდე ერთხელ გეუბნებით თქვენ. არჩევნებზე უნდა მიხვიდე ყველა გადახაზო და არავის არ უნდა მისცე ხმა. რატო? იმიტომ რომ ესაა დიდი თამაში. თქვენ ამ თამაშში მოგატყუებენ. საქართველოს რაც ეშველება, ჩემო კარგებო, საქართველოს ეშველება ტოტალური სოციალური რევოლუცია, რომელიც მოიტანს ტოტალურ გრევას ამ ნარკომანების პირველ რიგში, ამ ოლიგარქების და ამ მევახშეების შექმნილი ბაბილონის. ეგაა ბაბილონის სამოთხე შექმნილი ბრჭყალებში, ფიგურალურად ვამბობ ამას, სადაც მხოლოდ და მხოლოდ ესეთი ფარაონები ცხოვრობენ კარგად. ესე დამთავრდა იმის იქეთ არის ტოტალური მონობა. აი ეს ესკლავური დამოკიდებულება მთელ ერს გაანადგურებს და მოსპობს. ჩემი თხოვნა იქნება, წადით არჩევნებზე, გადახაზეთ ყველა. დააწერეთ ზედ რაც გინდათ საპროტესტოდ, თუ თქვენ სახელს ვერ აწერთ, ჩემი სახელი მომიცია მაგის ნება, რომ ჩემი სახელი დააწეროთ იმ ბიულეტენს, რომ გადახაზავთ ყველას. მაგათი სულ ყველაფერი რა. თუ არა, მაშინ გააკეთეთ არჩევანი აგერ მე იმის შორის, რა ქვია, ბიძინა ივანიშვილს შორის და გააკეთეთ არჩევანი ხაზარაძეს შორის. გააკეთეთ არჩევანი ხაზარაძეს შორის და გააკეთეთ არჩევანი გახარიას შორის. იქ არ იყო გახარია? რამის გამკეთებელი რო ყოფილიყო, ეს უსინდისო ღორი დღეს რო გვარწმუნებს იმას, რომ რამის გამკეთებელი იყო. პრემიერ-მინისტრი იყო ტიპი. პრემიერ-მინისტრი იყო ტიპი და პანკისის ხეობაში ძალოვან უწყებებს თავზე დაამხვეს ყველაფერი, დააწვეს ზევიდან და რეაქცია არ ქონდა. მე იმას ხო არ ვამბობ, რომ მაგენი მაგის ღირსი არ იყვნენ. იყვნენ კი არა და ნებისმიერ ადგილზე იმხელა კაცობა, ვაჟკაცობა და იმხელა წინააღმდეგობის უნარი რო გაგვაჩნდეს, რაც პანკისელ ქართველებს გააჩნია. ჩვენ როგორც ერი დღეს ასე ჩმორში არ ვიცხოვრებდით. მაგრამ მაგის დედა ვატირე, რისი სახელმწიფო ხარ შენ? როცა შენი მოქალაქე თავზე გამხობს, გაწვავს ყველაფერს და შენ ამას სამართლებრივ შეფასებას ვერ აძლევ? მაგრამ სინამდვილე რა იყო, იცი? კონფლიქტი შეეშინდა. და როგორი კონფლიქტი შეიძლება გამოწვეულიყო იქ, იცი? ძალიან მძიმე და ვინ იყო ამის მაპროვოცირებელი, იცი? ქართული ოცნება. და საიდან დაწყებული იყო ამის, იცით? იმითი, რომ ხელისუფლება რომ მოდის, მანდამაინც სისხლი რო უნდა დაღვაროს პანკისის ხეობაში. და მაჩალიკაშვილის შვილის ამბავი ავიღოთ, რომელიც აი ამ ხელისუფლებას ისე ადევს კისერზე, როგორც ის საცოდავი პატარა ბავშვის რაფალიანცის, რომელიც გამოუძიებელია დღემდე და საზოგადოება ამაზე პასუხს ელოდება. სულ ფეხებზე მკიდია. მე ვიღაცას იმ მაჩალიკაშვილის მამა მოწონს თუ არ მოწონს თუ ნაცების ტრაქშია თუ იმის იმაში. პირველ რიგში ის არის შვილმკვდარი მამა. მეორე და მესამე რიგში შეიძლება იმას ჰქონდეს სხვა პოლიტიკური პოზიციები, მაგრამ ბიჭო შენ ხო უკეთესი ხარ იმ მიხეილ სააკაშვილზე მაგის დედა ვატირე. როგორ უნდა შეუვარდე უდანაშაულო კაცს სახლში, მოუკლა შვილი ლოგინში, დაახალო ასე თავში ტყვია და მერე მიცვალებულს ხელში ჩაუდო ხელყუმბა რა, ხელყუმბა რა ქონდა და ჩვენ დავასწარეთ. ამას ვლაპარაკობ, გული მტკივა და მიტო ვლაპარაკობ რა. გული მტკივა და მიტო ვლაპარაკობ ამას, თორე მე შემიძლია საერთოდ ამის შესახებ არაფერი არ ვილაპარაკო. მაგრამ გამომდინარე აქედან მე ევროპაში არ წამოვსულ ვარ, იმიტომ რომ ფული მეშოვა, ორი სახლი მეყიდა და ასე შემდეგ, როგორც ბევრს აქვს თავისი ბრუტალური მიზნები. სოციალური მიზნები. მე აქ მაიძულეს წამოსვლა. და ის ვინც მაიძულა წამოსვლა დღეს დემოკრატიის სახელით ლაპარაკობს საქართველოში. ბიჭო, ვაცხადებ გახსნილს აგე რა, ხო არსებობს ეს სივრცეები, აგერა ხართ თქვენ, ამდენი 1000 ადამიანი მიყურებს რა. ვაცხადებ, ოფიციალურად ვაცხადებ, რომ ჩაერთოს ანა დოლიძე, ჩაერთოს თინა ხიდაშელი, ჩაერთოს დავით უსუფაშვილი. და გაბედონ და გამიწიონ ოპონირება. რისი ტრაკი აქვთ? ჩაერთოს ქართული ოცნება. ჩაერთოს ნებისმიერი ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენელი. თუ გინდა ეს თქვენი ყველერი მოიყვანეთ, დასვენთ. ლიდერად რო გყავთ. ჩაერთოს გახარია. აქ დავიდებ იმ დოკუმენტაციას, რაც ორგანიზაციული წესით მე ამდენი ხნის განმავლობაში ვიმუშავე. დავიდებ ამ დოკუმენტაციას და აი ესე თქვენს თვალწინ ამოვიღებ შუა ადგილიდან, ზედა ადგილიდან, ქვედა ადგილიდან. და რა შემხვდება, იცი? თუ ადამიანის წამება, თუ ჯარისკაცის წამება, თუ ვიღაცის დაჩაგვრა, თუ კორუფცია, თუ ფულის მოტეხვა, ყველაფერზე რაც შემეძლო რეაქციას ვაძლევ. სად იყავი, სად იყავი? დედი თქვენის უკანალში ვიყავი რა. ორი-სამი კაცის მეტი რომ მოვიხედავდი, ჩემს ზურგს უკან არ იყო ქვეყნის ინტერესისთვის. და ძლიერთა მხარეს რამდენიც გინდათ იმდენი იდეგით. იქ ვიყავი, მე რაც შემეძლო ჩემი გასაკეთებელი გავაკეთე. ვაკეთებ კიდევაც. თქვენ სად იყავით, ბიჭო? კარტოფილში და ლობიოში გინდათ რომ გაიყიდოთ და გაყიდოთ ეს ქვეყანა? და მერე რას იზამთ, ისა დაურეკავთ ვინმეს და აუ წამიყვანეთ და ანუ ესე ქენით და ანუ ოღონდ ამ ქვეყნიდან წავიდე და რაც გინდა ის იყოს. ეს არის უბედურება. არ ვიცი, შეხედეთ თუ არ შეხედეთ თუ მიაქციეთ თუ იმასკენით ყურადღება. იცით ქართულ ოცნებას ვინ აყავს კონგლომერატად ამომრჩევლების? არ იცით. ჩინეთის მოქალაქეები ყავს ხალხო. მე ხო ვიძახოდი ამას, რომ ეს დედაატირებულები ჩინეთთან ტრაკის თამაში რო დაიწყეს, იქ ღარიბაშვილი რო გაიქცა, არც კი შეხვდა ეს სი ძინპინი, ჩინეთის მთავარ პრეზიდენტი ვინც არის. იმიტომ რომ არ გვთვლის ჩვენ ერთი სოფელი ყავს რაღაცა ყველაზე მცირე რიცხოვანი ჩინეთში. და ეს სი ძინპინის მართლა ბიძინძინი, აგერ ჩვენი მართლა ბიძინძინი. ჩამოათრია ეს ჩინეთის მოქალაქეები, მისცა საქართველოს მოქალაქეობა, დაასახლა და დღეს გადაცმული აქვთ ბიძინა ივანიშვილის მაიკები და ხმას აძლევენ ვის? ქართულ ოცნებას. ჩინეთში ყოველთვის იმარჯვებს სი ძინპინი. კომუნისტური პარტია უბერავს იქ, მე არ ვედრები ჩინეთს, არ ვადარებ ჩვენ ქვეყანას და არც მაგათ ცნობიერებას არ ვადარებ. ჩინეთში ძალიან ბრუტალურია სახელმწიფო მიდგომები კორუფციასთან და პირდაპირ დახვრეტაა და აი და წავიდა და მორჩა. მაგრამ ბიჭო რა, ის არის ჩინეთში და ჩვენთან რისთვის მოიყვანეთ ეს ადამიანები 2,800,000 ქართველის ადგილი რო შეავსოთ? გავიგე ეს მასაჟისტებად იმათ რო ჩამოიყვანეთ, რას პირდებით ამ ქართველებს? გენეტიკურად ახლო ხალხია, სარწმუნოებრივად ახლო ხალხია. შრომისმოყვარე ხალხი არის, გეთანხმებით, მაგრამ რა მოყვება ამას ხანგრძლივობაში? ეს არ არის ჩვენ გენთან, ჩვენ რასასთან შერწყმული საზოგადოება და თქვენ არ გიკავიათ ის კანონი, რომელიც თქვენ სახელმწიფოებრივად მოგცემთ იმის უფლებას დაიჭიროთ რა ამხელა მიგრაციის შედეგად მოტანილი უბედურება. გადატყდებით დედა გეტირება. თქვენ კი არა და ძლიერ ევროპულ ქვეყნებს უჭირს ინტერნაციონალური საზოგადოების დაკავება ხელში. რამდენ ერთზე უნდა ვილაპარაკო არჩევნებს, მაგრამ რა ის არჩევნები, რისი არჩევნები, ვის გონიათ რომ არჩევნები იქნება? ქართველ ერს ეშველება მხოლოდ და მხოლოდ ერთი გამოსავლით, ხალხო. პირდაპირ ბრუტალურად ქუჩაში გამოსვლით, კიდე ერთხელ ვამბობ ამას. კიდე ერთხელ ვამბობ ამას. და ტოტალურად უნდა დაინგრეს ეს სისტემა. უნდა დაინგრეს. ქართული ოცნება უნდა დამთავრდეს. უნდა მოხდეს ყველა ამ პოლიტიკური ლიდერის ღორიშვილების ძირითადი ქონების კონფისკაცია. მე არ ვამბობ იმას, რომ სახლიდან გამოყაროთ რა ვიღაცის ცოლ-შვილი რა, მაგრამ ის ქონება, რომელიც ერის კისერზეა შეძენილი ქვეყნის გარეთ, ქვეყნის შიგნით. ღარიბაშვილმა რომ მის ცოლს ტყეები გაუბორმა იქ. საპატრიარქოს პრესსამსახურის უფროსის ანდრია ჯაღმაიძის შვილის სახელზე გადაფორმებულია სახელმწიფო ქონება. სახელმწიფო ქონებაში რას გულისხმობ, იცი? ერმა რო საპატრიარქოს გადასცა, ის სახელმწიფოა. ქართველი ერის სახელმწიფო მოიცავს მის რელიგიას და მის სულიერ მდგომარეობას, ესა ერთი სინთეზი. მე ამას ვუძახი სახელმწიფოს და არა იმას, მანდა მაინც ბიძინა ივანიშვილი რო დაჯდა იქ და ყველაფრის უფროსი არა, სახელმწიფოში შედის ეს ყველაფერი. ფართომცნებაა ეს. რესპუბლიკური მმართველობა უნდა დაბრუნდეს ქვეყანაში. რესპუბლიკური სახელმწიფო გვინდა ჩვენ. რესპუბლიკა რა არის? რომაული სიტყვაა და ყველა საქმეს ნიშნავს. თუ შენი საქმე არა, თუ შენი საქმე არა, თუ შენი საქმე არ არის. აბა ვისი საქმე არის ჩემ ქვეყანაში რა ხდება კაცო? უნდა დამთავრდეს მურუსიძის სასამართლო სისტემა, უნდა დამთავრდეს ესეთი გაღრწნილი და გადაგვარებული სისტემა. მაპატიეთ რა, ვერავის ვერ ჩაგრთავთ. დღეს მაქვს მონოლოგის რეჟიმი. დიდ ბოდიშს ვიხდი თქვენთან, თორემ მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ჯიგრიანი ქართველია და ბევრს უნდა დღეს ამ თემაზე დალაპარაკება. ერთადერთი თხოვნა მაქვს იმისი, რომ გაავრცელოთ ეს ვიდეობლოგი და გამოიწეროთ ეს არხები, რასაც უყურებთ. მნიშვნელოვანია ეს საკითხი. აქ მე პირადი ხარჯებით ბოდიშიდან ნამდვილად ვერ მივცემ თავს იმის უფლებას, რომ ავდგე და იმას ვქნა, რა ქვია, რეკლამები გავაკეთო ამ გამოსვლების. ვისაც უნდა, ვისაც მოხვდება, სადაც მომცემს ალგორითმი მის საშუალებას, მივაწოდო ეს, ამიტომ მოიწონეთ და გამოიწერეთ ეს არხები. მე მხოლოდ ამის თქმა მინდა, მეტის არაფრის. ძალიან ბევრი რაღაცის შედარების საშუალება ვერავინ ვერ მეტყვის იმას, რომ არ ვიცი.. მე ვიცი ჩემი ქვეყნის დამყაყებული მდგომარეობა, მე ვიცი მისი ისტორია და მე ვიცი დემოკრატიული სახელმწიფოები როგორ მიდიან და როგორ მიყავთ მისი საზოგადოებები. რა არის თუნდაც ნეგატიური ან რა არის თუნდაც დადებითი მხარე ამ ყველაფრის. და ამ პროცესების ნაზავზე მე ხო არ ვამბობ იმას, რომ მანდამაინც მე მაქვს სწორი აზრი, მე მაქვს სწორი შეხედულება ამ ნაზავების შესახებ. ვსო, ამის თქმა მინდა, მე არ ვერევი კონკრეტულად რაღაცა ისეთ საკითხებთან მიმართებაში, რომ ერთი ადამიანის გონებით გადაწყვეტეს ყველაფერი. ქართველმა ერმა უნდა დაიბრუნოს რეფერენდუმის უფლება, რომ გადაწყვიტოს რეფერენდუმით ესა თუ ის მნიშვნელოვანი საკითხი. არ შეიძლება ობრაიანის კაბინეტში ვიღაცა ყანდურმა გადაწყვიტოს ყველაფერი. მე ყანდური ვარ, მე ეკლესიის მმართველი ვარ, მე ისა ვარ, მე ისა ვარ, მე ივანიშვილის კარიდანა ვარ და ქართველ ერს დღეს ასე უნდა და ასე გაკეთება. აი ესე იქნება. როგორც თქვენ გინდათ, ისე არ უნდა იყოს. უნდა იყოს ისე, როგორც საზოგადოების უმრავლესობას უნდა. ეს არის დემოკრატიული სახელმწიფოს პრინციპი, თუ რა თქმა უნდა დემოკრატიის შინაარსი და არსი არ შეგიცვლიათ და არ მიგიკერძოებიათ ისე, როგორც თქვენ გინდათ ეს. კაცო, მე თუ მინდა ჩემ სახელმწიფოში, გამომდინარე ჩემი ერის ეროვნული ინტერესებიდან, იმ პოლიტიკურ პარტიას გავაუქმებ და უკრძალავ მოღვაწეობის უფლებას. ასე მოხდა ეს ამერიკაში. როდესაც ჩათვალეს, რომ კომუნისტური პარტია მათი ეროვნული ინტერესებისთვის და საზოგადოებისთვის იყო საშიში, საერთოდ გააუქმეს, თორემ ამერიკაში კომუნისტურ იდეოლოგიას ყავდა ძალიან ბევრი მიმდევარი. და იმდენად ბევრი მიმდევარი ყავდა, შეეშინდათ კომუნისტური პარტიის ეგზისტენციალიზმის. და როდესაც მე ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, ესენი სულს მაძრობენ წლებია რა. რატო უნდა მქონდეს იმის სურვილი, რომ დემოკრატიის შირმის ქვეშ შევინახო ეს ორი წურბელა სუბიექტი? უნდა იყოს საზოგადო და სახალხო აქტივობის უნარი და გამოსვლის საშუალება, გამოვიდეს და საზოგადოება მოიწვიოს სახალხო კრება, დასვას საკითხი ამა თუ იმ მნიშვნელოვანი თემის შესახებ და ერმა გამოავლინოს აქტივობა. ასე ხდება ეს. რომშიც კი ქონდათ ფორუმი, სახალხო ფორუმი და სახალხო კრება და რამდენი დემოკრატია საიდან მოდის აბა დემოკრატია თუ არა ლათინური სამყაროდან? თუ არა ბერძნული სამყაროდან? ამდენი ისტორიკოსი ყავს, ამდენი განათლებული ადამიანი ყავს ქვეყანას, რატო არის დეფიციტი სიმართლის შიმშილის ქვეყანაში? რატო არ გამოდიან რატო არ აწვდიან საზოგადოებას იმ ინფორმაციას ამ ყველაფრის შესახებ, რაც რეალურად კაცობრიობის ისტორიის მანძილზე აქამდე წარსულში ყოფილა და დღესაც არის. ვერ ელაპარაკებიან ამის შესახებ. ტაბუირებული თემა არის. ამაზე გადაწყვეტილებებს იღებს სახელმწიფო უშიშროების სამსახური. ამას დაგაფიქსირებენ საქართველოში, ეგრევე აღმოჩნდები მიუღებელ ჯგუფთა სიაში და ჩაირთვება უზარმაზარი რეპრესია შენს წინააღმდეგ. და ბევრი არის, რას ლაპარაკობ, მარტო ლაპარაკობ, ერთი გამოდი და ილაპარაკე. ხო გაქვს შენ ამის უნარი, ხო გაქვს შენ ამის შესაძლებლობა. დღეს ეხლა ყველაზე მძიმე არის საზოგადოების ცნობიერებისა და ღირებულებების მოსპობის უმთავრესი ყველაფრის პოლიტიზირება. სპორტსმენია, ის არ არის საზოგადო და სახელმწიფო და საერო, არა, ის არის ქართული ოცნების. მერე ნაცმოძრაობა მოვა, მერე გახდება ნაცმოძრაობის. გული მტკივა, აი როგორ მტკივა, იცი გული? წარმატება იძახიან და რაც მინდა მე ისეთი წარმატება, რომელიც ხალხისთვის არ არის და ერისთვის არ არის. რაც მინდა მე ის წარმატება, რომელიც ნებისმიერ სპორტსმენს მოაქვს კონკრეტული პოლიტიკური პარტიისთვის, რომლისთვისაც საქართველო და არც ყოფილა თუ ის არ იქნება ხელისუფლებაში. უყურებ ეხლა ამ ტალახაძის დამოკიდებულებას. უყურებ ამ ახალგაზრდა ბიჭი რო არის ის ორჯერ გახდა კიდე ჩემპიონი, იმის დამოკიდებულებას. ნაცვლად იმისა, რომ საზოგადოების აქეთ უდგას ისა გომელაური ხელი ხელგადახვეული, აქეთ უდგას ის ლილუაშვილი უშიშროების და შინაგან საქმეთა მინისტრი. ერთი უწიგნური, მეორე უწიგნური. თვითონაც უწიგნური და უღირსებო. და იმას ღირსება რო ქონდეს, ასეთ რაღაცას არ იკადრებდა. დასცინი ხართ იმ აღზრდას და ამას არც ერთი, ჯერ ერთი არც ერთი ხელისუფლების წარმომადგენელი არ დაუშვებდა ესეთ რაღაცას რა. თუნდაც იმ ცუდ და იმ აყროლებულ საბჭოთა კავშირში რა. და იმას არც ერთი სპორტსმენი არ გააკეთებდა. იმიტომ რომ არსებობდა სახელმწიფოებრივი ხედვა. რაღაცა ბალანსისა თუ არა, დისბალანსი იყო ყველგან. მაგრამ მმართველობის ფორმა იყო ძალიან მკაფიოდ დეკლარირებული. თუ არა მე რომანტიზაცია ნამდვილად არ მაქვს იმაზე, როდესაც სახელმწიფო არ გვქონდა. მაგრამ დღეს თუ გვაქვს სახელმწიფო, რატო ვართ იმაზე უარეს მდგომარეობაში, ვიდრე მაშინ, როდესაც სახელმწიფო არ გვქონდა? ეს ხო ლოგიკური შეკითხვაა. რატო ვერ მოვახერხეთ ჩამოყალიბება, განვითარება, გაზრდა ცნობიერებითად, სამოქალაქოდ და ასე შემდეგ. არ ვიცი, ჩემო კარგებო, აი ნებისმიერი თქვენგანის გადასაწყვეტი იყოს ყველაფერი. და ყველაზე მეტად ეხლა აქედან თუ ვინმე მომისმენს, რა თქმა უნდა რა. ძალიან დაიძრა საკითხი, უძახიან ეხლა ამ წინასაარჩევნოდ უსაბუთო ემიგრანტებს, რომ ძალიან ეს პროპაგანდონური, ხო, პროპაგანდონური ზუსტად კარგი სიტყვა სისტემა. რომ ემოციურ ფონზე მიდის თამაში და აუ იცით რა ქენით? დარეგისტრირდით საქართველოს საელჩოებში და მიდით და ხმა მიეცით და რა თქმა უნდა, კაცი რომელიც წამოსულია აქ რა და იძულებული გახდა აქ წამოსულიყო, თქვენ რა გონიათ ეხლა ეს 2,800,000 კაცი ქართულ ოცნებას მიცემს იქ რომ მივიდეს ხმა? ყველა გამწარებული თქვენი დედაც ოღონდ თქვენ შეიცვალოთ, აი ესეთი განწყობით და მიდის და ამ დროს ქართულ ოცნებას თუ არ აძლევს ხმას, ისეთ ძალას აძლევს ხმა, რომელიც ქართული ოცნების ტრაქში ცხოვრობს რა. ზუსტად. და იმას გონია ამითი რამე შეცვალა. და აი ამაზე ხდება პედალირება, რომ ოღონდ მიდით, მიდით იქ, მიდით. არსადაც არ მიხვიდეთ თქვენ გაჭირვებულებო რა, ემიგრანტები ვინც ახართ, მე ვიცი ემიგრაციის ცხოვრება რა არის უცხოებში. და მით უმეტეს ვიცი უსაბუთო ემიგრანტის ცხოვრება რა არის უცხოეთში. მე განსხვავებით იქ ეგრეთ წოდებული მომწოდებლებისა, მე გამივლია ყველა სახის ცხოვრება. კი მე დღეს არა მაქვს იმის პრობლემა აქ უსაბუთოდ ვიცხოვრო, იმიტომ რომ ჩემზე გამოცხადებულია პოლიტიკური მფარველობა, მაგრამ ხო იყო პერიოდი, რომ მე გავიარე ეს ყველაფერი რა. როგორც კი ნებისმიერი თქვენგანი ქართველი დაფიქსირდება საქართველოს საელჩოში. არა აქვს ამას მნიშვნელობა. იქნება ეს გერმანიის ტერიტორია, იქნება ეს იტალიის ტერიტორია, იქნება ეს ბელგიის ტერიტორია თუ ასე შემდეგ. თავისი პირადობის მოწმობით გააკეთებს იდენტიფიცირებას და მოითხოვს ხმის მიცემის უფლებას, ის ეგრევე ავა საქართველოს უშიშროების კონტროლის ქვეშ. და არავინ არ დაგაჯეროთ, რადგან იტალიაში, ბელგიაში ან სხვა ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში იმყოფება საქართველოს საელჩო, თქვენი ხმა იქნება ფარული. ესეთი რაღაცა წარმოუდგენელია. ქართული ოცნება და წესის დაცვა, მით უმეტეს საარჩევნო წესის დაცვა, რომელიც ეგზისტენციალურია მისი ყოფისთვის. თქვენზე თუ ვერ იძიებენ შურს და თუ ვერ მოგწვდებიან, თქვენ ნათესავებს ხომ იწვდებიან საქართველოში. ამიტომ ჯერ ერთი არ მიიღოთ მაგაში მონაწილეობა. მაგას უთქვენოდ გადაწყვეტენ იქ ხელისუფლებაში ვინ იჯდეს. პირდაპირ გეუბნებთ. თქვენ შეგიძლიათ გადაწყვიტოთ მხოლოდ მაშინ, როდესაც საქართველოში იქნებით, გამოხვალთ ქუჩაში და გააკეთებთ რევოლუციას. აი ეს კი თქვენზე იქნება დამოკიდებული, მაგრამ წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ მარტო თქვენს პრობლემებს შეუქმნით თავს და ბევრს უყურებ რა, გამოდის აქედან და ეს როგორ განცხადებებს აკეთებს? აი ბევრი ქართველი, რომელიც ფრანგობს, რომელიც იტალიელია, რომელიც ეს არის, რომელიც ის არის, აი თქვენ ვერასოდეს ვერ გაფრანგდებით, ვერ იტალიელდებით, ვერ გაგერმანელდებით. შენ დედა არ ღლიანო, ვინ ცდილობს ამას? ქართველი რო დარჩენილიყავი, ქართველად იმიტომ გავხდი იძულებული დღეს მე აქ რო ყოფილიყავი. თორე ჩემ ქვეყანაში ტრაკის მიმცემობას ზღვის ქვეყანაში ღირსების შენარჩუნება ვარჩიე, როგორც ყოფილა ჩვენი ქვეყნის ისტორიული ყოფათა მანძილზე ეს ყველაფერი. და ზოგი ზღვის ქვეყანაში უფრო არ კარგავს ღირსებას, ვიდრე საკუთარში. თუ როგორ იწონება ეს ღირსება, ამაზე რო დავიწყო ლაპარაკი, შეიძლება იქ აღმოჩნდე, სადაც შენი ნარატივით მიგვაქანებ. არ მინდა ეხა ამ ყველაფერზე ვილაპარაკო. რა უნდათ ამ ემიგრანტებთან? ჯერ ერთი მთელი საქართველოს შემოსავალი არის ემიგრაციული ეგრეთ წოდებული ტრანზაქციები. მაგითი ცხოვრობს დღეს საქართველოს ხელისუფლება. მერე მეორე ადამიანის გრძნობებზე თამაშობენ, რომლებსაც საფლავი ენატრება საკუთარ ნათესავს ვერ უღალატა, შვილს ვერ უღალატა, ძალიან ბევრი მომენტია რა. და იმ დონეზე გაირყნა საქართველოს ხელისუფლება, ეგრეთ წოდებული პროგრამებიც კი შემოიღო თავისი პროპაგანდონებით, ბაბი კირკიტაძეებით, ანრი ჯოხაძეებით, რომ აი იტალიაში ხარ და ქალი ხარ და ვერ მოდიხარ? მერე რა, ანრი ჩამოვა, ტრაქს გააქანავებს და გაგართობს. აი ეს არის ტრაგედია. აი ეს აქვთ გეგმა და ეს აქვთ პროექტი, რითიც არის დაკავებული საქართველოს ხელისუფლება. უკაცრავად. აი ამითი არის დაკავებული საქართველოს ხელისუფლება. და ამას გთავაზობენ თქვენ ნაცვლად იმისა, თქვენ რო გახდეთ საქართველოში რეალურად მაცხოვრებელი ადამიანები. მაგრამ იმას ვერ ფიქრობენ, რომ ემიგრაციაში წამოსულ ადამიანს აქვს თავისი რესურსი, ფიზიკური რესურსი, რომ გონებრივად ეს ხალხი იმდენად გადაღლილი და განადგურებულია, ძალიან რთულია ამ ცნობიერებით მაგათ ქართული სახელმწიფოსთვის რეალიზირებული ადამიანები დაარქვა. ანუ ისინი რეალიზებენ, მაგრამ სხვა სახელმწიფოებისთვის. სხვა სახელმწიფოებში ქმნიან დოვლათს. სხვა სახელმწიფოებს აშენებენ, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლებას არ უნდა ეს. ძალიან მიჭირს სხვადასხვა თემაზე ლაპარაკი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩემ თვალწინ ბევრი მომენტი ხდება ასეთი. და ძალიან მძიმეა ჩემთვის კონკრეტულ ისტორიებს შევეხო, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი გარდაიცვალა ქვეყანაში, თუნდაც ჯანმრთელობის პირობებით, თუნდაც სოციალური პირობებით. ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც უბრალოდ თავს უშველა იმიტომ, რომ შიმშილის პრობლემები ქონდა. მე დაყრილი ქუჩაში ქართველი ბავშვები მინახია. მინახია, მაგრამ იმ იმედით, რომ ხვალინდელი დღე ისეთი არ ექნებოდათ, როგორიც საქართველოში. საქართველოს ხელისუფლება სრულ ფუფუნებაში და განცხრომაში გულაობს. ყველას ვთხოვ, ეს არხი გამოიწეროს და შემომიერთდეს აქ მაყურებლად, რადგან მე ვბედავ აქედან სიმართლის საუბარს. 2.5 მილიონი ევრო მარტო საგარეო საქმეთა სამინისტროს დახარჯული აქვს ალაფუშეტებში. რამდენი უპატრონო ბავშვთა თავშესაფარი გაკეთდებოდა. რამდენი სწორი პროგრამით მათი აღზრდის სისტემა შეიქმნებოდა. და სწორად აღზრდილი ბავშვები როგორ გამოადგებოდნენ ჩვენი ქვეყნის მშენებლობას. მათი სწორი პროფესიების მიცემის შემთხვევაში, მათი შრომითი კოეფიციენტის გამოყენების შემთხვევაში, როდესაც ისინი შევიდოდნენ სამოქალაქო სტატუსში უკვე. ძალიან მიჭირს ყველა თემის ახსნა და ასე ყველა თემაზე საუბარი, მაგრამ ეს იმდენად არის მოქცეული ერთ ქვაბში და იმდენად ერთ ქვაბში ვიხარშებით ჩვენ ყველა. მე არა მაქვს.. შეიძლება რომ ამ ყველაფერს არ დავარქვა თავისი სახელი. ჩემო კარგებო. მე მაინც ვიტოვებ იმედს. და მე უნდა დავიტოვო ეს იმედი, რომ საქართველოში მოსახლეობა ერთხელ და საბოლოოდ ადრე თუ გვიან აუცილებლად მოახდენს სოციალურ რევოლუციას. ხალხი არ გახდება მორჩილი და დამორჩილებელი ამ ყველაფრის. გამოიწერეთ ჩემი არხი, შემომიერთდით და იყავით კავშირზე. ისევ შევხვდებით ერთმანეთს აქ.